Mazasa obars ganvakt oktyobrolis obisa aromadgenlebtan kurieri shekitqos nodar ebanoi ze upasukhobs saqaob shudobisa batona nodar madlobt ro monatsileob chvens gadatsemashi saqaob shudobis batona nodar me imave temit ganvakzobt rits daasrula saubari batona pavlen finansta ministri atskhadebs rom de akhla getqvit finansta ministri atskhadebs rom kveqanashi ekonomik krizisi ar aris tken rogor tulit dges arsebuli mdgomareoba rogor sheizleba shevapasot Fikrop rom dges sakmaot zainteresu ese sakomiteto mosmena iqo zalen zainteresu iqo da zalen kargi iknemot ugi chven sgavs komitetebi gvekneba akas Kutaisis manapsara mtlian dakargadmoval Tbilisi da fikrop rom dges ro chveni oponentebi ambobden ro shous moqobas vapirebdit gamovida sakmaot sakmiani da zalen kai shekhodra sadats tavroba tavis argumentebis zarmodga utsarusobas opozitsias asero normaluli shekhodra iqo zalen adekvaturebi იყვნენ თავრობის წევრები, ვიცე-პრემიერიც და ფინანსთა მინისტრიც, რადგან წარმოდგენილი იქნა არა ზოგადი რაიმე პროგრამა, არამედ კონკრეტული პროგრამა იყო წარმოდგენილი და ანალიზები რაც ახლა ამ პროგრამასთან ეს ყველაფერი იყო დამყარებული იმ ციფრებზე, ოფიციალურ სტატისტიკურ მონაცემებზე, ამიტომ ნამდვილად ვერ გავიზიარებ, რაც თქვენ ზანით თუ პალიკომ ასეთი რამ თქვა, ფიქრობ რომ მისი კვალიფიკაციის ადამიანს ასეთი დასკვნა არ უნდა გამოეტანა თუნდაც ბატონი კი, ფინანსთა მინისტრმა თავად თქვა, რომ იმიტომ არ არსებობს ანტიკრიზისული გეგმა, რომ კრიზისი ქვეყანაში არ არის ეკონომიკური. ბუნებრივია, კრიზისი ეს არის მაკროეკონომიკური და ეკონომიკური კატეგორია. კრიზისი თავისი არსით, დღევანდელი მდგომარეობა არის სხვა რამ. კრიზისია სხვა რამ. ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი და დღევანდელი დღეს ემსახურება იმას, რომ არსებული გართულებები, რაც არის კურსთან დაკავშირებით და სხვა მიმართულებებით, არ გადაიზარდოს კრიზისი. სწორედ ეს თქვა ფინანსთა მინისტრმა, მას არ უთქვია, რომ მდგომარეობა ძალიან კარგია, მან თქვა, რომ კრიზისი არ უნდა მივიღოთ, ამას ვამბობ ჩვენც, რომ ამ მდგომარეობას ჭირდება სერიოზული ნაბიჯების გადადგმა, რათა ღირსეულად და უდანაკარგოდ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ბატონო, და 6 პუნქტიანი გეგმა, რომელიც მთავრობამ წარმოადგინა, არის თუ არა საკმარისი ის ნაბიჯები, რომლებიც გეგმაშია გაწერილი? სხვათა შორის რამდენიმე წუთის წინ თქვენმა ოპონენტმა განაცხადა, რომ მთავრობას გეგმა საერთოდ არ აქვს. რა არის? ხო, კიდევ ვთქვა, მე ოპონენტმა როგორ თქვა, არ ვიცი, მაგრამ მთავრობამ დღეს წარმოადგინა გეგმა. ჩემთვის მაგალითად ძალიან ბევრი რამ, რაც დღეს იყო, რაც აკეთებს დღეს იყო მსჯელობა. არ ყოფილა სიახლე, იმიტომ რომ სპეციფიკურ კომიტეტს წარმოადგენელებს, სადაც ჩვენ უშუალოდ თითქმის ყოველდღიური კავშირი გვაქვს მთავრობასთან, მათ შორის ფინანსთა სამინისტროსა და სიახლე თითქმის არაფერი არ იყო. ჩვენ ეს მონაცემები ვიცოდით, ვიცოდით ისიც, თქვა რა მიმართულებით აპირებდა მთავრობა მუშაობას და რა სახით წარმოადგენდა ეს მომავალი სამოქმედო გეგმას და აქედან გამომდინარე თქვა შეიძლება კითხვები ნაკლები მქონდა, თუმცა დღევანდელმა დებატებმა წარმოშვა გარკვეული კითხვები, წარმოშვა ვთქვათ ხვალინდელით რასთან დაკავშირებით, რა ცვლილებები დაგვჭირდება, რა საგანმანათლებლო ინიციატივები დაგვჭირდება, როგორ იქნება ეს პროცესი. ამიტომ რა ვქო, ფიქრობ რომ ძალიან რეალისტური ეს დღეს არ იყოს ზოგადი გეგმა წარმოდგენილი, იყო კონკრეტულად ვიცე-პრემიერმა წარმოადგინა კონკრეტული ღონისძიებები, კონკრეტული ობიექტების ჩვენების ვთქვათ პრივატიზაციის მიმართულებით, კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელთა თქვა ზოგ შემთხვევაში ახლი დაწყება იგეგმება, ზოგ შემთხვევაში თქვა დაწყებული და შეჩერებული პროექტების განახლება იგეგმება, თქვა იგეგმება და ასე შემდეგ. აქ არ იყო რაიმე ზოგადი ინფორმაციები, ეს იყო კონკრეტული ღონისძიებების გეგმა, რომელიც ბუნებრივია ეს თავისთავად დაგახორციელდება, ძალიან სერიოზული მუშაობა ჭირდება ჩვენ თვალყურის მიდევნებაც პარლამენტის როგორც მთავრობის მთავარი მაკონტროლებელი ორგანოს მიდევნება ამ პროცესზე და ფიქრობ რომ ჩვენ ამ მდგომარეობიდან გამოვალთ ღირსეულმე დღევანდელმა დღემ მომცა ოპტიმიზმის მეტი საშუალება ვიდრე მქონდა ამ შეხვედრამდე. ბატონო, და კიდევ ერთი შეკითხვა, ძალიან კარგი, თქვენ თუ ოპტიმისტურად უყურებთ ამ ყველაფერს, თუმცა ხომ არ ჯობდა რომ ეს მთავრობის გეგმა, სამოქმედო გეგმა მთავრობასაც და ეროვნულ ბანკსაც წარმოედგინა არა კომიტეტის ცნობაზე, არამედ ხვალინდელ ვიგარეს სესიაზე, რომელიც ჩანიშნული არის პარლამენტში. სხვათა შორის გადაწყვეტილება რომ მიღებული არ მქონდა, ხვალ მივიდიოდი თუ არა სესიაზე პარლამენტის ცნობაზე, ამ გადაწყვეტილებას უკვე მივიღებდი დღეს, იმიტომ არ წავიდოდი.
Radgan, ertadert sesiyema gazetelerim, teleyem oluruz gamolu başta, çemi cartolobuz, gomarobuz gamo. Namdülla da arvar, kanolumun çiri parlamenti sevri var, magra. Çemi guak uomra bir sakmı sakit hemen. Sonra disto, bayım akıl da, treç çema kollegam, badon ma bağda izin azem, uça tabisi gamusla konda, mant kvaro, ram deyinim, ben goyim tüvena hevar yet, uğri tüvep, badon ma japar izin, arvo adgine tabisi gekma, çöz komitetse, anu vesi progresi olarak, tabisi inisiyativa. Tena xevariya ideva anu armudiya Kutaisis Tbilisis anu amsagit khaz az dges isaubres amaz inisiativebia zarmudgenili mar es qualaperi mashi rotsa ragatsa iseti ayo ragats tvad ioli puli tu paso puli arutsi amasa dagavshevit qualani mteli shemadgenloba shemoviden komitetis tomas sore degari show sore desari ara serioznul midgoma khvalindeli dge khvalindeli dge dgevandelma dgema sachvena ro chven qchirdeba ertmenta utertoba qchirdeba oponireba qchirdeba kvali ფიცური ოპონირება რომლის ერთი ნაწილი დღესაც იყო თუმცა იქ ცოტა სხვა მიმართულებებიც იყო და ფიქრობ რომ ხვალინდელი დღე ანუ პარასკევის სესია იყო გამიზნული ჩვენ ვერ მივიღებთ ასეთ შედეგს ახლა დღეს გამოვიდა ნორმალური საკომიტეტო სტომა და მაგ იმედი იმის რომ ჩვენ ასეთ სტომებს კიდევ გავიმეორებ გავაგრძელებთ და იმედია რომ ასეთ არასოდეს აღარ მომიწევს როცა ვიქნები საქართველოსში და როცა ჩემი თქვა ჯანმრთელობის გამოერება მომცეს საშუალებას რომ აღარ მომიწიოს ის რომ არ ჩავიდე კანონით დანიშნულ პარლამენტის სტომას გასაგებია ბატონო და დიდი მადლობა კურიერის შეკითხვებს ნოდარ ებანოიძე პასუხობდა